რატომ შეცვალა ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე ამირან გამყრელიძე დავით სერგეენკომ გამყრელიძემ ცოტა ხნის წინ განცხადება გავრცელა. ამ განცხადებაში ნათქვამი არის, რომ მისი უარი მორალურ უხერხულობას უკავშირდება, რადგან ამირან გამყრელიძის შვილი ბოლო 5 წლის განმავლობაში სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCI-ის გენერალური დირექტორი იყო. ეს არ გახლდათ ინტერესთა სამართლებრივი კონფლიქტი, მაგრამ იყო მორალური უხერხულობა. ამის შესახებ დაიწერა პრესაშიც: მას მოჰყვა ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის არასასიამოვნო ინტერპრეტაციები. ამასთან დაკავშირებით მქონდა კონსულტაციები ბიძინა ივანიშვილთან და მივიღე გადაწყვეტილება უარი თქვა შემოთავაზებულ თანამდებობაზე, რათა არ ვიყო ბარიერი ჩემი ოჯახის მომავალი თაობის განვითარების გზაზე. ოჯახის, რომლის რეპუტაცია არასდროს შელახულა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში არ შეილახება, ნათქვამია ამირან გამყრელიძის განცხადებაში. ისევე ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმების საფუძველზე გამყრელიძე კვლავ დარჩება მრჩევლად ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის საკითხებში, როგორც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენელი. განცხადებაში ამირან გამყრელიძე მადლობას უხდის ბიძინა ივანიშვილსა და კოალიცია ქართულ ოცნებას მისთვის განმოცხადებული ნდობისთვის და იმედს გამოთქვამს, რომ მალე ფართო საზოგადოებრივი მოძრაობა დაიწყება ჯანმრთელი საქართველოსათვის.